3 გოლს იგებს დინამო. თამაშის ბედი დინამო თბილისის ფეხბურთელებმა პირველ 45 წუთში გადაწყვიტეს. მიხეილ მესხის სახელობის არენაზე კონფერენც ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის მეორე რაუნდის პირველი შეხვედრა თბილისის დინამოსა და ვილნიუსის ჟალგირის შორის გაიმართა. მესამე გოლი 22 წლის ცენტრალურმა მცველმა ნიკოლოზ უგრეხელიძემ 30 წუთზე გაიტანა. გასრულდა პირველი ტაიმი, ვიგებთ 3-0-ს. ბევრი საგოლე მომენტის მიუხედავად, რომლის მონაწილეც პირველ ტაიმში თორნიკე კვარაცხელიაც იყო, ანგარიში 3-0 დასრულდა. მეტოქეები ტრიბუნაზე ლიეტუას და საქართველოს ერთმანეთის პატივისცემით სკანდირებდნენ. და იმის მიუხედავად, რომ ჟალგირისის ფეხბურთელები 3-0-ს აგებდნენ, გულშემატკივრებს მათი ქომაგობა 1 წუთით არ შეუწყვეტიათ.